ტრეფიკ თრეველის ანგარიშები დაყადაღებულია. ინფორმაცია საქმის კურსს კომპანიის დამფუძნებელმა ცოტნე ჯაფარიძე მიაწოდა. მისი თქმით, კომპანიის ანგარიშებს ყადაღა პანდემიის დაწყების დროს დაადეს და მიუხედავად რამდენიმე მიმართვისა თანხების ჩამოწერა არ მომხდარა. ცოტნე ჯაფარიძე გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელთანაც მე დეტალს გავარკვეთ. ბატონო ცოტნე, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმები, დიდი მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში, ვისი მოთხოვნით აქვს დადებული ყადაღა ანგარიშებს და რაოდენობის თანხაზე ჯარიმაზია საუბარი, რომელიც კომპანიას აქვს დავალიანება? დიახ, ეს შემოსავლების სამსახურთან ხდება კომუნიკაცია ამ თემასთან დაკავშირებით. ისტორია დაიწყო ჩარშანდელიდან 2020-დან, როცა პანდემიური წელი იყო და პანდემიური წელი ზრდება კიდე და ჩვენ მთლიან შეჩერებული ქონდა საქმიანობა. უბრალოდ პირველ სამ თვეში, წლის იანვარი, თებერვალი, მარტი მიმუშავეთ. შესაბამისად მოხდა საშემოსავლო გადასახადის გარკვეული რაოდენობის დაგროვება, რომელიც ჯამში დაახლოებით იყო 1600 ლარამდე დაგროვილი თანხა. ჩვენ ჩარშანვე დაახლოებით ნოემბერში დაიწყო ეს ისტორია, მოხდა კომპანიის ანგარიშების დაყადაღება. შემდეგ მიმართეთ შემოსავლების სამსახურს თხოვნით, რომ ჩამოწერილიყო ეს გადასახადები, იმიტომ რომ ჩვენი სფერო არის ეს ერთ-ერთი სფერო, რომელიც ყველაზე მეტად დაზარალდა და ყველაზე მეტად გადავიტანეთ ჩვენ ხრებზე და კისერზე ის კრიზისი, რომელიც ქვეყანაში სუფევდა. შემდეგ არაერთი მიმართვის შემდეგ და არაერთი თხოვნის შემდეგ ყადაღა არ იყო მოხსნილი, არც პასუხი არ გაუწიათ ოფიციალურად, არაერთი მცდელობის მიუხედავად მისულიც კი ვიყავი შემოსავლების სამსახურში. გარკვეული ჯარიმების ჩამოწერა ან დავალიანების ჩამოწერა, რომელიც იყო დაგროვილი, მოხდა კომპანიების მისამართით. არ ვიცი თუ ცდები შემისწორეთ, მაგრამ მე მახსოვს, რომ შეღავათები იყო ამ მიმართულებითაც. შესაბამისად კომპანიებს ეს ყადაღები მოეხსნათ, ზოგს კასო ქონდა დადებული. თქვენ შემთხვევაში არ მოხდა კონკრეტულად თუ არ იყო, ასე ვთქვათ, ეს რაღაც გათვალისწინებული შემოსავლები სამსახურის მხრიდან? არა, გათვალისწინებული იყო. 1600 ლარიდან ჩამოვიდა ეს დავალიანება, დაახლოებით ახლა მერიცხება 500 ლარამდე დავალიანება. როცა ვცადე ამის გარკვევა, თუ ანუ ოფიციალური წერილი ამაზე არ ყოფილა, უბრალოდ ავტომატურად დააკეთეს სისტემაში. შემდეგ მიმართე შემოსავლების სამსახურს და კითხე, რატო არ იყო ჩამოწერილი მთლიანად და რა ლოგიკით ჩამოწერეს მხოლოდ ნაწილი და ნაწილი დატოვეს. რაზეც პასუხი რაც მივიღე, ვერანაირად ვერ მივხვდი რა ლოგიკას ექვემდებარებოდა ეს პრინციპი. დღესდღეობით ისევ დარჩენილი არის 500 ლარამდე დარჩენილი დავალიანება ჩამოწერეს. შემდეგ და თვითონ ახლა ორი კვირის წინ დამირეკეს და მითხეს, რომ მაწუხებდნენ შემოსავლების სამსახურიდან და ჩამაყენეს საქმის კურსში, რომ დავალიანება მქონდა, რაც ვიცოდი ისედაც, და მთხოვეს, რომ წარმომედგინა ქონების შიპოსის ბალანსზე არსებული ქონების სია იმისთვის, რომ დაეწყოთ აღსრულება და შესაბამისად შემდეგი იურიდიული ბერკეტები აემოქმედებინათ. რაზეც ჩემი პასუხი იყო, რომ მე ჩემი არაერთი თხოვნის მიუხედავად ეს არ გაითვალისწინეს და პირიქით იქეთ და გვებძვიან, ასე ვთქვათ, და არანაირ შეწყობას ჩვენ ვერ ვხედავთ სახელმწიფოს მხრიდან იმართულებით, რომ რამდენად ისაა. ბატონო ცოტნე, მიუხედავად რთული წლისა, შეიძლება ასე ვთქვათ, რაღაცნაირად მოგეხდინათ ამ 500 ლარის მობილიზება გადაგეხადათ? ანუ ეს უფრო პრინციპის საკითხი ალბათ, ხო, ის რომ ამ თანხას არ ფარავთ. თან როგორ ფიქრობთ გაგრძელებას? იმიტომ რომ თუ კომპანია დაიწყებს ასე ვთქვათ აქტიურად მუშაობას, მერე შეიძლება პრობლემური იყოს მისი ანგარიშების დაყადაღება. ანუ რას გეგმავთ ამ მიმართულებით, როგორ იმოქმედებთ ასე ვთქვათ? კი ბატონო, დიახ, ვინც დამირეკა ადამიანმა და ეს შემახსენა და მითხრა, რომ ჭირდებათ ჩვენი ქონების ჩამონათვალი, მან მითხრა, რომ რა მოხდათ ეხა, სადღაცო გაგინაწილებს და თვეში 50 ლარამდე მოგიწევთ თანხა, რომ გადაიხადოთ, რა მოხდაო, რომ გადაიხადოთ, და არ არის აქ იმაზე თანხის რაოდენობაზე და იმაზე თუ ვიხდით, რატო არ ვიხდით. ეს არის პრინციპი უბრალოდ, როცა წლების განმავლობაში ჩვენ ვქმნით სამუშაო ადგილებს, ვქმნით დოვლაც და ვასახმებდით ხალხს და ვიხდით გადასახადის პატიოს და სახელმწიფო ბიუჯეტში და შემოქონდა უცხოური ვალუტა ქვეყანაში საკმაოდ მნიშვნელოვანი ოდენობის და როცა ჩვენ გაგვიჭირდა და არანაირი დახმარება არ მოგვიღა სახელმწიფოსგან, ის მაინც გააკეთებინათ, რომ გვერდში დავდგომოდნენ და ეს დაგროვილი დავალიანება ჩამოეწოდა, რაც არ გააკეთეს. და ხა პრინციპის თემა, უბრალოდ სულ ჯამში 50 ლარის რო იყოს და 30 ლარის გადასახდელი, უბრალოდ პრინციპის გამო არ გადავიხდი, იმიტომ რომ ეს თანხა არ არის გადასახდელი და არ ვფიქრო მე ეს თანხა უნდა გადავიხადო. რამენარი სახელმწიფოს გვერდში დგომა უნდა ვიგრძნოთ და ის ტელევიზია რასაც ვისმენთ, რომ თითქოს პრო ბიზნეს ხელისუფლება ყავს და ყველაფერს აკეთებენ, ჩვენ დასახმარებლად ეს ესე არ არის და ამიტომ ნებისმიერ ეტაპზე და ნებისმიერი საინფორმაციო საშუალებით მე ამას გავაჟღერებ, ვიტყვი და აუცილებლად ხაზს გავუსვამ და არის რაოდენობაზე ლაპარაკი, ეს არის პრინციპზე. გასაგებია, მადლობა. ცოტნე ჯაფარიძე იყო ჩვენი სტუმარი, წარმატებებს გისურვებთ.